საკრებულოს ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარის მიმართვა თბილისის მერს ხათუნა სამნიძე დავით ნარმანიას ურჩევს, რომ ანგარიშის წარდგენისას 13-14 ივნისის წყალდიდობისას დაზარალებული ოჯახებისთვის სტატუსის მინიჭების საკითხზე გაამახვილოს ყურადღება. ასევე დააფიქსიროს პოზიცია ბავშვთა სამყაროს ხანძრის შედეგად დაზარალებულ მოვაჭრეთა კომპენსაციისა და თბილისში მიმდინარე ქაოტურ მშენებლობებზე. ხათუნა სამნიძეს ჯამში თბილისის მერისგან 13 კითხვაზე სურს პასუხის მოსმენა. სამნიძე წერილს მერიაში დღეს შეიტანს. მერი როგორც წესი თავს არიდებს კრიტიკულ შეკითხვებს და უბრალოდ გამოტოვებს ხოლმე მათ. მოუწოდებთ, რომ ეს კონკრეტული საკითხები, ყველა ეს საკითხი სხვა საკითხებთან ერთად ასახოს საკუთარ ანგარიშში. თუ აპირებს მერი კენჭისყრას, ან თუ უპირებენ მას, რომ ის იყოს კანდიდატი, ის ვალდებულია ყველა ამ შეკითხვას გასცეს პასუხი.